ორმაგი სტანდარტი მესამე სექტორის მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კონკრეტული დასავლელი პოლიტიკოსების მიმართ მართველი პარტიის გზამილს პარტნიორებთან დაპირისპირებად განიხილავს და შეშფოთებულია. საქმე ეხება ქართული ოცნების პოზიციას, რომ საქართველოს სახელმწიფოა და აქვს უფლება კანონი აღასრულოს იმის მიუხედავად, რა მოსაზრება აქვს ამა თუ იმ პარტნიორს. საინტერესოა ის ფაქტი, რომ იმავე ორგანიზაციებისგან არავინ აღშფოთებულა იმ დროს, როდესაც სწორედ სტრატეგიული მოკავშირეების ოფიციალურ წარმომადგენლებს ოპოზიციის ლიდერები თავს ესხმოდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ ელჩები მათ პოლიტიკურ დღის წესრიგს არ იზიარებდნენ. როდესაც ერთი ევროპარლამენტარი წერს იუსტიციის მინისტრს და იქ ამბობს, რომ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი, თუ ადამიანი არ ცნობს პატივს სახელმწიფოს, ბუნებრივია სახელმწიფოსგანაც იქნება შესაბამისი პასუხი. უნდა გამიჯნოთ სააკაშვილის მეგობრები და ქვეყნის მეგობრები. ირაკლი გობახიძის ამ კომენტარს დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა ვრცელი განცხადებით უპასუხეს. ხელისუფლების მისამართით 21 არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ სახელისუფლებო გუნდის მხრიდან დასავლელი მეგობრების მიმართ გამოთქმული კრიტიკა ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე სერიოზული პრობლემების წინაპირობა შეიძლება გახდეს. ხელისუფლება, რომელსაც აქვს უმრავლესობა და რომელიც წარმართავს ქვეყნის საქმიანობას, აქვს ის ასე ვთქვათ შესაძლებლობა, რომ აი ეს კურსი შეცვალოს. არასამთავრობო ორგანიზაციები თანხმდებიან, რომ ირაკლი კობახიძის გამონათქვამები საქართველოს დასავლელი პარტნიორების და მეგობრების დისკრედიტაციას ემსახურება, თუმცა ის რისთვისაც არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას აკრიტიკებენ, მართული გუნდის წევრებისთვის საფუძველს მოკლებულია. სუვერენიტეტზე ილაპარაკებ თუ არა? ეროვნული იდენტობაზე ილაპარაკებ თუ არა? ეს რუსული კვალია და დასავლელი პარტნიორების შეურაცხყოფაა თურმე და როცა ისინი პირდაპირ აგინებენ, ამას ვერ ამჩნევენ ხოლმე. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ეყრდნობა იმ განცხადებებს, რომლებიც კონკურენტი პარტიის და მასთან ასოცირებული ძალების მხრიდან საზოგადოებას არაერთხელ მოუსმენია. ქრონიკის არქივი ინახავს იმ განცხადებებს, როცა ოპოზიცია სტრატეგიული პარტნიორისა და მეგობარი ქვეყნის ელჩებს არც თუ სასურველი ეპითეტებით ამკობდა. არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით ოპოზიციის უსაფუძლო ბრალდებები მაშინ არც კელი დეგნალს და არც კარლ ჰარცელს გაუმღარებია. ამიტომ ოპოზიციის ლექსიკაში გაჩნდა ფრაზები რუსული ინტერესები და სტრატეგიული ინტერესების ღალატი. ზუსტად ქალბატონი დეგნანი და ბატონი ჰარცელი არიან პასუხისგებლები წინა საარჩევნო გარემოს, ამგვარი წინა საარჩევნო გარემოს გატარებისთვის და მათ შორის შედეგებისთვის. 10 უმოქმედობა არის ამ ყველაფრის წინაპირობა. სტრატეგიული სახელმწიფოს ელჩი საქართველოსში რაიმე სიტყვის და მაშინ ეს იგი რა მოსაზრებას არ უნდა გამოთქვა? საჯაროდ ყველას უნდა დავეთანხმოთ. კრიტიკა არ შეიძლება? და არა მხოლოდ მელია გვარამია. ევროპა და ევროკავშირის დამოკიდებულება გლობალურ ჭრილში კრიტიკის ობიექტი იმ ადამიანის მხრიდანაც არაერთხელ გამხდარა, რომლის მიმართაც თანადგომას ნაციონალური მოძრაობა და მისი მხარდამჭერები ითხოვენ. ევროპა ყოველთვის აქ ინსტინქტი, რომ მათ შორის კოლონიალურ გადმონაშთების გამო რა არის დასამალი, რომ ზემოდან ქვემოთ გიყუროს. ხელისუფლების მიმართ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები სუბიექტურ დამოკიდებულებას იჩენენ, დღეს მართლმა გუნდმა კიდევ ერთხელ თქვა. მიკერძოებულობის ხარისხი თვალშისაცემი არის და შენი პოზიციის დაცვა ერთია და კლიშეების მიწებება, რომ თურმე ჩვენ სახელმწიფოს განვითარების კურსს ვცვლით, არის ტყუილი. არ მაინტერესებს არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებები, თუ კი ეს არ მეხმარება მუშაობაში. მიუხედავად იმისა, რომ მართველი გუნდისგან არასამთავრობო ორგანიზაციები მეტ პასუხისმგებლობას მოითხოვენ, ზომიერი განცხადებებისკენ ქართული ოცნება თავად დღევანდელი განცხადებების ინიციატორებს მოუწოდებს.